აფხაზეთის დე ფაქტო ხელისუფლება ფეხბურთის საერთაშორისო ფედერაციის სახელზე მიმართვას ამზადებს. სოხუმი აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ეროვნული ნაკრებისთვის საერთაშორისო ამხანაგური მატჩების ჩატარების უფლებას ითხოვს. უახლოეს ხანებში აფხაზური საფეხბურთო ფედერაციის პრეზიდენტი ჯამალ გუბაზი შვეიცარიაში მდებარე ფიფას შტაბ-ბინაში გამგზავრებას გეგმავს. აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ფეხბურთის ფედერაციის ინიციატივის შესახებ მოიპოვა საერთაშორისო დონეზე ამხანაგური მატჩების გამართვის უფლება, მასალას გაზეთი ინვესტია აქვეყნებს. ჩვენ ფიფას პრეზიდენტს იოზე ბლატერს მიმართავთ თხოვნით, რომ აფხაზური ფეხბურთის განვითარებას მხარი დაუჭიროს. საფეხბურთო მინდვრები და ინფრასტრუქტურა ჩვენ საშუალებას გვაძლევს საფეხბურთო გუნდებს უმასპინძლოთ. იმედი გვაქვს, რომ ფიფას კრედო ფეხბურთი პოლიტიკის გარეშე მათი პასუხით იქნება დადასტურებული. ამ განცხადებას ინვესტიასთან ინტერვიუში ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ჯამალ გუბაზი აკეთებს. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციასა და პარლამენტში კი აცხადებენ, რომ აფხაზური მხარის მიმართვა სამართლებრივ ჩარჩოებს წდება. თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ფედერაციის ფეხბურთის ფედერაციის მიმართვა ფიფას მიმართ წევრობასთან დაკავშირებით სამართლებრივ მდგომარეობას მოკლებულია, თუნდაც იმიტომ, რომ ფიფას დებულებაში ცალსახად არის განმარტებული, ვინ შეიძლება იყოს სუბიექტი ფიფას და უეფას დებულებიდან გამომდინარე. ამდაგვარი მცდელობების არ არის პირველი, ამდაგვარი მცდელობები სხვადასხვა ფედერაციებში, სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში აფხაზეთის მხრიდან არსებობს. უბრალოდ მარიონეტულ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, რუსების წაქეზებით, მაგრამ შედეგი არის ყოველთვის ნულის ტოლი. ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე ფიქრობს, რომ აფხაზური მხარე ეცდება ამ საკითხში ფიფაზე გავლენა რუსეთმა მოახდინოს, თუმცა ამბობს, რომ რუსეთს ამისთვის საკმარისი ბერკეტი არ გააჩნია. აფხაზეთის ფედერაციის თავმჯდომარეს ექნება კონსულტაციები მუტკოსთან, ესე იგი რუსეთის შესაბამისი უწყების ხელმძღვანელთან და რუსეთმა შეიძლება ზეწოლა განახორციელოს ფიფაზე, თუმცა უნდა გითხრათ, რომ ეს არ არის გადამწყვეტი, იმიტომ რომ არაფერი დიდი გავლენა რუსეთს ფიფაში არ აქვს. გასულ კვირას ფიფამ საერთაშორისო ამხანაგური მატჩების გამართვის უფლება კოსოვოს ფეხბურთის ფედერაციას დართო. განმეორდება თუ არა კოსოვოს პრეცედენტი ფეხბურთში, მომდევნო კვირას გახდება ცნობილი.